გამარჯობა, მოგესალმებით. ყველას საღამო მშვიდობისა. ამ ჩართვაში მინდა აუხსნა ის მოდელი, რომელიც ჩემი აზრით უზრუნველყოფს სამართლიანი სასამართლოს უფლებას სააკაშვილისთვის და სიმართლის დადგენას ამ საკითხზე. მე პირველ რიგში ვარ საერთაშორისო სამართლის იურისტი, მესფერო კარგად ვიცი და ამიტომ მინდა ჩემი კონკრეტული წინადადება აღხსნა. თუმცა მანამდე მოდით დავალოდოთ ჩვენს მხარდამჭერებს და მსმენელებს რამდენიმე წუთი. ყველას მოგესალმებით. ძალიან დაძაბული კვირის ბოლოს მადლობა მოერთებისთვის. ეს ჩართვა არის იმ მოდელზე, ეს მინდა კარგად ავხსნა ის სასამართლოს მოდელი ჩემი აზრით, რომელიც განმუხტავს დღევანდელ სიტუაციას, რომლის მეშვეობითაც ჩვენ შევძლებთ სიმართლე დავადგინოთ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით სამართლიანი სასამართლო პროცესი გავმართოთ. და ეს არის ჩემი დღევანდელ სიტუაციაში ერთადერთი სწორი გზა, ასე ვფიქრობ. ყველას მივესალმები საღამო მშვიდობისა ყველას. მან ქაბატონ მანანა დიდი მადლობა აუცილებლად. ჩვენ ცოტა გადაღლილები ვიყავით არჩევნების მეორე კვირის შემდეგ გასაჩივრებებით, საალკო კომისიებში სირბილით, ღამღამობით, მათ შორის რა თქმა უნდა. და ჩვეულებრივ სამუშაო ფორმაში დავბრუნდით. მოგესალმებით ყველას საღამო მშვიდობისა. პირველ რიგში ყველა ჩვენ მხარდამჭერს კიდევ ერთი გულმხურვალე მადლობა. ძალიან გთხოვთ, შეიკავეთ თავის შეურაცხყოფებისგან, ნურც შენობით ნუ მომმართავთ, რა ვიცი, მივარდებით, ეს არის ჩემი ვებგვერდი და გმაუწყებლოთ ჩვენ მოსაზრებებს. თუ არ მოგწონთ, შეგიძლიათ არ გვიყუროთ, ამის უფლება გაქვთ. მივმართავ იმ მოქალაქეს, რომელმაც ცოტა ხნის წინ შეურაცხყოფით შემოვარდა აქ. საღამო მშვიდობისა. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ის მიტინგი, რომელიც იყო გუშინ, არის პირველ რიგში და ცალსახად უნიათო ქართული ოცნების დამსახურება და იმის დამსახურება, სადაც შეიყვანა მან ჩვენი ქვეყანა. ის უძრაობა, ჭაობი, კორუფცია, დავრდომილობა, ყველაფერი ერთად, სადაც ჩვენ მოხვდით, სადაც მოგვახვედრა ქართულმა ოცნებამ ის, რომ 9 წლის განმავლობაში ერთ დიდ პროექტს ვერ ვიხსენებთ, ისე დღეში ჩააგდეს ქვეყანა. ერთ დიდ გარღვევას ერთ სფეროში. აღარ ვიტყვი არაფერს იმაზე, რასაც ამ დღეებში ბევრს ვილაპარაკებ, განათლების რეფორმაში ხახნო 9 წელი ხელისუფლებაში არიან, ერთი რამე არა აქვთ განათლების სფეროზე სათქმელი. ამის გამო ძალიან ბევრი ხალხი, ის ხალხი, რომელიც მივიდა მიტინგზე, ბევრი ხალხი მივიდა ამის გამო. იმიტომ რომ მათ ვერავით არ გამოსავალ სინათლეს, დინამიკას ჩვენს პოლიტიკაში, ისინი ვერ ხედავენ ამდენი ხნის განმავლობაში. დიდი მადლობა. პირველ რიგში ამ ხრივ მათ უნდა გადაუხადონ დიდი მადლობა ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც უამრავი შესაძლებლობა, რომელიც მის წინაშე იყო, ამდენი წლის განმავლობაში გაანიავა. აი ეს ქნა მან. პირველი ოქტომბრის შესაძლებლობები გაანიავა, უბრალოდ ხარს გაატანა და მოახერხა, რომ ახლა ამდენი ხალხი შეკრება რუსთაველზე, ხალხი, რომელიც შეწოხებულია საკუთარი ყოველდღიურობით და უპერსპექტივობით. პირველი, მეორე. თუმცა ამავე დროს რამდენიმე რამ უნდა ვთქვა სუფთა ჩემი გადმოსახედიდან, მე ვარ საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი. საერთაშორისო სამართალში ცალკე არის ის, რომ მსხვერპლს, დანაშაულის დაზარალებულებს აქვთ უფლება საკუთარ საკითხებზე, საქმეებზე დაადგინონ სიმართლე. ის ხალხი, რომელიც დაზარალდა წარსულში, ის ათასობით ადამიანი, ის ხალხი, რომელიც არის ნახსენები სტრასბურგის საქმეებში, ასეულობით საქმეში, ამ ხალხს აქვს უფლება დაადგინოს სიმართლე. ეს არის საერთაშორისო სამართლის ნაწილი. უბრალოდ მათი თემების გადადება
ამ ხალხის ბრძოლის და წვალების გადადება გვერდზე თქვათ რომ ეხა აღარ გვინდა რა მოდი გავიაროთ არ შეიძლება ეს არ ამარტო სამართლიანობის საკითხია საერთაშორისო სამართლის საკითხიც არის მე თან პირადად ვიცნობ უამრავ ადამიანს რომელიც მოყვა იმ პრესში რომელსაც ადგილი ჰქონდა სააკაშვილის ხელისუფლების დროს ამიტომ ეს საკითხები ჩემი აზრით უნდა გაირჩეს სიმართლე უნდა დადგინდეს მეცაც გეტყვის მე რომ ის რომ გაეკეთებინა ქართულ ოცნებას 2012-13 წლებში რასაც მე ვამბობდი სიმართლის და შერიგების პროცესი დღეს კი არ დაიწყებდნენ ეგენი საუბარს შერიგებაზე ეს ყველაფერი უკვე იქნებოდა წინ წასული და ქვეყანა იდგებოდა განვითარების გზაზე მაგრამ სამწუხაროდ ოცნებას თურმე რა უნდოდა შეენარჩუნებინა სააკაშვილი როგორც ბუა რომ 9 წელი სააკაშვილის გარდა არაფერი არ ეძახა. აი ვინაცოცხლა მიხეილ სააკაშვილი აქამდე. ქართულმა ოცნებამ თავისი სარიელი თავებით და თავისი სიზარმაცით და თავისი კორუფციული მადით. თორე ეკეთებინათ საქმე. ყოფილიყო წინსვლა, ყოფილიყო სახელმწიფოს ბიუჯეტი ხა მილიარდობით მეტი. ყოფილიყო კარგი ლარის კურსი, ყოფილიყო სამუშაო ადგილები და ხალხი არ მედიოდეს პოლონეთში და უნგრეთში სამუშაოდ. არ იქნებოდა ესეთი დაკვეთა ეხლა სააკაშვილზე. არა, აი ვინ შექმნა რა ვაკუუმმა და რა უძრაობამ შექმნა ეს და ამავე დროს აუცილებელია რომ ბრალდებებს რომელიც არსებობს სააკაშვილთან დაკავშირებით რაიმე ფორმით გაეცეს პასუხი. მათი გვერდზე გადადება არ შეიძლება. არა მარტო უფლებაა ეს, ასევე ეს ძალიან მნიშვნელოვანია კანონის უზენაესობისთვის. თუ ჩვენ გვინდა ამ ქვეყანაში კანონის უზენაესობა დადგინდეს, უნდა მივეჩვიოთ, რომ მსგავსი კითხვები ყოფილი ლიდერების მიმართ დაისმება და სამართლიანი პროცედურით ეს კითხვები უნდა იყოს გარჩეული. დღეს ასამართლებენ ისრაელში არის გასამართლებული ყოფილი პრეზიდენტი. დღეს ასამართლებენ ავსტრიის მოქმედ პრემიერ-მინისტრს, ხალხნო კაცი პრემიერ-მინისტრი იყო და პროკურატურა შევიდა და მისი კაბინეტის ჩხრევი ჩაატარა. აი დღეს, დღესდღეობით. გასამართლებულია უნგრეთის ყოფილი პრეზიდენტი. სამართალში იმყოფება სარკოზი, საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტი. ნორმალურ სახელმწიფოებში თუ ნორმალურად ჩატარდება ეს პროცესი, ეს არავითარი სამყაროს დასასრული არ არის. ჩვენც უნდა მივეჩვიოთ, ეს ხელისუფლებაც უნდა მიეჩვიოს. რომ შეიძლება თვითონაც მოხდეს საბრალდებო სკამზე, იმიტომ რომ გაირჩეს რაღაც საკითხები. ოღონდ ეს პროცესი არ უნდა იყოს სამყაროს დასასრული და მეორედ მოსვლა, ის უნდა იყოს წარმართული სწორად. მე ეს იდეა ჯერ კიდევ ორი კვირის წინ ვახსენე, მაგრამ ორპოლუსიანობის პირობებში ორივე მხარემ ჩაკარგა ეს იდეა. ქართული ოცნებას, რა თქმა უნდა, არ აწყობს ამის საუბარი, რასაც ახლა ვიტყვი. და მეორე მხარემაც თავარმაც აბსოლუტურად ამას არავითარი ყურადღება არ დაუთმო. რატომ? იმიტომ რომ მათი მთავარი მოთხოვნაა გათავისუფლდეს სააკაშვილი. აი ეს ორი პოლუსია. ჩვენ გვინდა დავანგრიოთ ეს ორპოლუსიანობა და ჩვენ ძალიან ბევრნი ვართ. ჯერ მარტო მე მომცა ხმა 23000-მა ამომრჩეველმა. აქ არ არის საუბარი ქალბატონო ნანი მიშას შედარებაზე. აქ არის საუბარი იმაზე რომ ამ წლებში, რეპრესიულ წლებში საქართველოში დაზარალდა ასეულობით ადამიანი. ის ხალხი, მათ ხალხს, მათ წუხილებს აუცილებლად ჭირდება პასუხი. და მე ვფიქრობ, მეცაც გეტყვით, რომ ეს წინადადება, ჩემი წინადადება, თავად მიხეილ სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის ინტერესშიც არის. იმიტომ რომ გათავისუფლდება თუ არ გათავისუფლდება, ყოველთვის იქნება საუბარი იმაზე, რომ სააკაშვილი იყო გარეული დანაშაულებში. რომ მან ეს სტრასბურგის გადაწყვეტილებაში წერია, სტრასბურგის გადაწყვეტილებაში, რომ მან შეთანხმებით იმოქმედა სხვადასხვა ინსტიტუტებთან ერთად, რომ დაფარულიყო გირგვლიანის კვლელობა. ამას ჭირდება გარჩევა და მე თუ მკითხავ სამართლიანი სასამართლო პროცესი, თავად მიხეილ სააკაშვილსაც ჭირდება. ის ახალგაზრდა არის პოლიტიკისთვის და ამ პირობებში მას თავად ჭირდება გარჩევა რა არის მართალი მისთან დაკავშირებით და რა არის მტყუელი. ამისთვის უბრალოდ მეგობრებო, ორივე პოლუსმა განსხვავებული აზრის მქონე ხალხის მოსმენა უნდა ისწავლოთ. ეხლა რომ მივარდებით აქ ნაციონალები, თქვენ გონიათ რომ ეს ნორმალურია? რაღაცა
აკადემიურ წინადადებას ვიძახი და მივარდებით და მაგინებთ აქ დახა. თუ გონიათ რომ ეს რამე მოგებას მოგიტანთ მომავალში, ძალიან ცდებით. არც მანამდე მოუტანია ვინმეს. შემდეგი წინადადება და მთავარი. ერთადერთი აქ არის კითხვის ნიშანი, რა თქმა უნდა აქვს არის სასამართლოსთან მიმართებაში. სააკაშვილის გასამართლება წინაშე რომ დადგება კითხვის ნიშნები კლანის პირობებში, ეს არის ცხადი. იცით რომ მე ვიყავი პირველი, ერთ-ერთი პირველი, რომელიც დაუპირისპირდა რეპრესიულ რეჟიმს საქართველოში 2000-იან წლებში და შემდეგ ერთ-ერთი პირველი, რომელმაც იბრძოლა, დიდი მადლობა ნინო, რომელმაც იბრძოლა რომ კლანისთვის, სწორედ კლანისთვის ჩამოეხადა ნიღაბი. და დავანგრია ის წარმოდგენა, რომ თურმე აქ რეფორმები ტარდება, არადა ჩვეულებრივად ის ხალხია დღეს სასამართლოში, რომელიც თავის დროზე სააკაშვილის სისტემამ შექმნა. სხვა ხალხი კი არ არის. და არ უნდა გაეცეს ამ კითხვებს პასუხი? ამიტომ ეს არაფერი არ გამოვა, ამ კითხვის ნიშნები იქნება სერიოზული, ეს ხალხი თუ მას გაასამართლებს. ამიტომ დაგვჭირა რა? ჩემი წინადადება და მას ახლა ავხსნით, ან ბევრი თქვენთაგანი დღეს მირეკავს და მწერს, რომ კარგად ახსენი ეს მოდელიო. უნდა გავაკეთოთ შემდეგი რამ. გატარდეს უნდა სასტრაფო წესით შეიძლება ამ რეფორმის გატარება. ესეთი სიტუაცია იყო სწორედ ბოსნია-ჰერცეგოვინის სასამართლოში. იუგოსლავიის ომის შემდეგ ადგილობრივი სასამართლოები ვერ აკმაყოფილებდნენ იმ ინტერესს, რაც არის სამართლიანობა, კომპეტენცია. ამიტომ შეუქმნეს სპეციალური პალატა. ასეც ქვია. ბოსნია-ჰერცეგოვინის სპეციალური პალატა, რომელიც იხილავდა შესაბამის საქმეებს. სპეციალურ საერთაშორისო საქმეებს. მე ვფიქრობ, ყველაზე ნორმალური და აი ამ კრიზისიდან და ჩაკეტილობიდან აქეთ რო გამიშა გამოუშვით და აქეთ ეს აღდგინება ქართული ოცნების აი ამ სასამართლოთი, ამის გამოსავალი არის რომ წავი იყოს სასამართლო პროცესი, ოღონ სპეციალური პალატით, სადაც ჩამოვიყვანთ სამ საერთაშორისო მოსამართლეს. ჰაგის სასამართლოდან მარტივია, ეგენი მთელ მსოფლიოში დადიან და მუშაობენ ყოფილი მოსამართლეები, მათ აქვთ უმციკლო რეპუტაცია. არავითარი ინტერესი საქართველოსთან დაკავშირებით არ გამოულენია, ზოგი ახალზელანდიელია, ზოგი ავსტრალიელია, ზოგი ინგლისელია. ჩამოვიყვანოთ და ეს საქმეები მათ განეხილონ. მარტივად. მეორე შემთხვევა, ის საქმეები, სადაც უკვე მსჯავრი მიღებულია. შეიძლება გაიხსნას ახლად გამოვლენილი გარემოებებით და წავიდეს საკასაციო პალატაში. ზუსტად ესე არის ყველაფერი, ასე მუშაობს ჰააგაში. გვექნება ორი ინსტანციის სასამართლო, ამისთვის საჭიროა 6 მოსამართლე და მათი აპარატი, რომლის მეშვეობითაც ჩვენ დავადგენთ სიმართლეს ამ საქმეებთან დაკავშირებით. მეცაც გეტყვით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი პროკურატურისთვის, რომელსაც ესეთ სიტუაციებში ნოტარიუსი გონია ჩვენი სასამართლო. ხო ვიცით ისედაც? ხო? წარმოიდგინეთ, როგ ეცოდინებათ, რომ აქ არიან უცხოელი მოსამართლეები, რომელსაც ვერ დაურეკავ და რესტორანში ვერ დაპატიჟებ და შენი ქვისლის ბიძაშვილი არ არის. როგორი მუშაობა მოუწევთ ჩვენ პროკურატურას? და რაღაცა გუშინ კაბინეტში შეთეთხდნენ მტკიცებულებას ვერ შეაგდებენ იქ. მეცაც გეტყვით, ეს აწყობს ასევე ჩვენს ქვეყანას, იმიტომ რომ ეს წინადადება წამოწევს ჩვენ ქვეყანას საერთაშორისო ასპარეზს. ეს იქნება ერთ-ერთი პირველი გამორჩეული პროცესი და ჩვენ ამით დავამკვიდრებთ პრინციპს, რომ აქ რამე ისეთი სასამართლო კი არ არის, სადაც ჩალიჩი მიდის და აღებმიცემობა და დარეკვა. არამედ აქ არის სამართლიანი სასამართლო, აქ ყურადღება ექცევა კანონის უზენაესობას და მეცაც გეტყვით, ყველგან მოხდება, ყველა საერთაშორისო გამოცემაში მოხდება ეს მოდელი. სწორედ ისე როგორც მოხდა ბოსნია-ჰერცეგოვინის სასამართლო და ყველა ასეთი სპეციალური სასამართლო არის ხოლმე ამ განხილვის ობიექტი. ამიტომ ეს არის ჩემი შეთავაზება. ეს არის ჩემი აზრით უნიკალური შესაძლებლობა ყველასთვის სასარგებლო და ამ სიტუაციიდან გამოსავალი. გთხოვთ, თუ საინტერესოა ეს მოდელი განსახილველად, მივცეთ ამ ვიდეოს მსვლელობა სამწუხაროდ. ეს იდეა, რა თქმა უნდა, იმედზე არ ყოფილვარ საუკუნეა და მეორე მხარეც მას არაჟღერებს. თავარიც არაჟღერებს. იმიტომ რომ უნდათ რომ ყველაფერი ეს
ყველაფერი რაც არის გონივრული აზრიანი და მათ იდეას არ ეხმიანებას და გაითელოს და წაიშალოს. ამიტომ დღეს სწორედ ამით აეთერით ვაჟღერებ ამ სპეციალური პალატის იდეას ბოსნია ჰერცეგოვინის მოდელიდან, რომელიც მარტივად, შედარებით უფრო მარტივი მაინც არ იქნება, არაფერი ამ სიტუაციაში მარტივი არ არის. მაგრამ შვიდად განმუხტავს აი ამ დაძაბულობას, რასაც ჩვენ ვხედავთ. ვის ჭირდება ეს დაძაბულობა? ქართულ ხალხს ნამდვილად არ ჭირდება. მე შიშველი ხელებით ხმა მომცა 23000 ადამიანმა, რატო? იმიტომ რომ მათ უნდათ წინსვლა. მათ არ უნდათ ორი პოლუსი. არ უნდათ ბიძინა მიშა. უნდათ წინსვლა და უნდათ განვითარება და უნდათ საქმე. თქვენ გინდათ საქმე, მაგიტომ მომეცით ხმა. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ეს საკითხი დავამთავროთ, სამართლებრივ პროცედურაში გადავიყვანოთ, ამისთვის კანონი გაიტანონ, ეს მოდელი არსებობს და გადმოიტანონ პირიქით, დარწმუნებული ვარ რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია მათ ამაში დაეხმარება. ამით ამ თემას გამტვირთავთ და დანარჩენი უკვე შეუდგებით ცვლილებას ნორმალური საშუალებები და რაც მთავარია მოვიყვანთ ოცნებას საქმეზე სალაპარაკოთ, საკითხებზე სალაპარაკოთ. დიდი მადლობა, მზად ვარ მოიწერეთ კითხვები, ეს თემა მზად ვარ რომ მოგვიანებითაც გავარჩიოთ. სკეპტიციზმსაც ვიზიარებ. რა თქმა უნდა, ყველას აქვს უფლება რომ დაეჭვდეს რაღაც საკითხზე, აბა განხილვარ ისია, რომ ყველაფერი მნიშვნელოვანი გამოვიტანო და კარგად გავარჩიოთ. მადლობა ყველას, საღამო მშვიდობისა და ხვამდის.